მოკლედ მეგობრებო, სანამ ამ ვიდეოს ყურებას დაიწყებთ, ჩემი თხოვნა იქნება, რომ ჩემი არხი უნდა გამაიწეროთ რა. აი აქ ან სადღაცას აი აქ იქნება subscribe-ი. რაც შეეხება ამ ვიდეოს, რომელსაც ახლა მევდებ, ეს არის პატარა ნაწყვეტები იმ კონცეფციიდან, იდეაში რა კონტენტიც გელოდებათ წინ. ანუ არასრული კადრები იქნება იმ ყველაფრის, რასაც მომავალში შემოგთავაზებთ, ასე რომ ჩაუჯექით ისიამონებთ. მოკლედ, როგორც წინა ვიდეოში გითხარით, ავტონაწილების განხილვას ვიწყებ და უნიშნელოვანესი ფაქტორია, ჩემი აზრით, დავიწყოთ ეს ყველაფერი ავტომობილის ზეთებით. გადაცემათა კოლოფის, ძრავის, ეგრეთ წოდებული ხიდის ზეთები და გაგიზიარებთ ჩემს პირად გამოცდილებას. რაც შეეხება დღეს სადაც ვიმყოფები და რატოს ვიმყოფები, ეს არის ადგილი, სადაც ვცვლი ზეთს და ბრენდი, რომელსაც ვენდობი პირადად მე. ეს ყველაფერი სუბიექტურია, არ განვიხილავ იმ ჩარჩოში, რომ რომელიმეს ჯობია, ანუ მე უბრალოდ გაგიზიარებ ჩემს გამოცდილებას და დავიწყებდი ძრავის ზეთით. ეს არის ამსოილის 040. ცოტა სხვა გარემოდან განვიხილავთ ზეთის სპეციფიკაციებს პატარა ტექნიკური პრობლემის გამო, მაგრამ სავარია ამ ყველაფერს ასე ვთქვათ მოკლე ინფორმაციას მოგაწვდით და ვისაუბროთ ერთ-ერთ უნიშნელოვანეს საკითხზე, რომელიც ხშირად უგულებელყოფილია და ეს არის ძრავის ზეთის სწორად შერჩევა. ბევრი ჩვენგანი უბრალოდ ასხამს რაღაც ზეთს მარკის და სპეციფიკაციების გარეშე. შეიძლება მოწონდეს ეს ზეთი, შეიძლება უბრალოდ ფინანსურად აწყობდეს ეს ზეთი, თუმცა სწორად შერჩეული ზეთი პირდაპირ აისახება ძრავის სიცოცხლის და მის ხანგრძლივობის და მუშაობის ეფექტურობაზე. ასე რომ, ბევრ ზეთს აქვს, ასე ვთქვათ, ოფიციალური ავტომწარმოებლის მიერ რაღაც დაშვებები და რომელიც გასათვალისწინებელია ბევრ მაღაზიაში და უმეტეს მაღაზიაში ასე ვთქვათ, ყველა მაღაზიაში უნდა იყოს პიროვნება, რომელიც სწორად შეგირჩევთ ამ ზეთებს. აი ხა ავიღოთ მაგალითად სტანდარტული გამოყენების რაღაც სტანდარტული ავტომობილი და სპორტული რეჟიმი. ჩვეულებრივი მანქანისთვის ყოველდღიურ რეჟიმით შეიძლება საკმარისი იყოს რაღაც ძირითადი სინთეტიკური ზეთები, რაც არსებობს, ხო? მაგრამ თუ ყავს ეგრეთ წოდებული დატუნინგებული ან ხშირად რაღაც მაღალ დატვირთვებზე მომუშავე ავტომობილი, მაშინ მაღალხარისხიან ზეთს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი ჩემ შემთხვევაში მე რასაც უწევ რეკომენდაციას და რასაც მე მოვიხმარ, უბრალოდ ზეთს აი მაგალითად ამ ვიდეოსთვის ავიღე AMSOIL Signature Series 040, რასაც მე ვასხავ პირადად, იმიტომ რომ ეს ითვლება ერთ-ერთ მაღალ ტექნოლოგიურ ზეთად, განსაკუთრებით სპორტულ მანქანებსა და ტუნინგიან, ასე ვთქვათ, დატუნინგებულ ძრავებში რა. მისი უპირატესობები კიდე, მაღალი სითბოს გამძლეობა არის, ხანგრძლივი დაცვა არის ტურბინირებული ძრავებისთვის, ძლიერი ანტიოქსიდანტური სტაბილურობა აქვს. მაგრამ კიდევ ერთხელ რომ ასე ვთქვათ, აქვე გითხრათ ეს არ ნიშნავს, რომ ყველასათვის საუკეთესოა. თუ შენი ძრავა საჭიროებს 5-30-ს და არ მუშაობს მაღალი ტემპერატურით 240-ზე შეიძლება რაღაც კონკრეტული ზეთი, რომელსაც მე ვასხავ, ზედმეტიც კი იყოს რა, ან პირიქით რა, დაუშვებელიც კი. ასე რომ პატარა შეჯამებისთვის რო ავიღოთ, ზეთის შერჩევა არის ინდივიდუალური, ის უნდა შეესაბამებოდეს მანქანის მოთხოვნებს, კლიმატურ პირობებს და შენი მართვის სტილს, ეს უმნიშვნელოვანესია. არ არის აუცილებელი ყველაზე ძვირი ზეთი იყოს საუკეთესო შენთვის. და ბოლოს, ასე ვთქვათ, რომ გითხრათ, ზეთის გამოცვლის ინტერვალი კიდე იმდენად მნიშვნელოვანია, რომ როგორც თავად ხარისხი, რომ მოკლედ ამის არ დაცვა ფაქტიურად კარგ ზეთსაც კი ცუდ ზეთად გამოაჩენს, ასე ვთქვათ რა. შემდეგ ეს იგივე ზეთი AMSOIL 040 არის იდეაში ზეთი, რომელსაც ვასხავ N55-ში, ანუ ჩემ M235-ში, ეგრეთ წოდებული, რასაც მოვიხმარ არის ეს ზეთი და ესე იგი ეს მანქანა, იდეაში 5000 კილომეტრს ისე გადის, რომ საკმაოდ დიდი დატვირთვაც აქვს თვითონ ძრავს, მაღალ ტემპერატურაზე მუშაობა უწევს ძალიან ხშირად. ხან ისეც ხდება, რომ 3000-ზე შემიცვლია, იქიდან გამომდინარე თუ კონკრეტულად იმ პერიოდში როგორ ვიარე, სად ვიარე, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული დრიფტი იყო, ბარნაუთი იყო, თუ უბრალოდ ჩქარი სიარული და ასე შემდეგ. მაგის მიხედვით, მაგრამ საშუალოდ 5000-ზე იცვლება ხომ ეს ზეთი,
5000-ზეც კი ისეთივე სიბლანტით ჩამოდის თითქმის, ანუ ადამიანისთვის შესამჩნევ სიბლანტეზე მაქვს საუბარი და არა რაღაც დანადგარებით გაზომილს, როგორიც ფაქტიურად როგორცაც ვასხავ ხოლმე. მიუხედავად იმის, რომ 5000-ზე, ანუ დროულად იცვლება ესეთი, ამასთან ერთად აქვს ის ფაქტორი, რომ იმ 5000 გადის ეს მანქანა ისე, როგორც მანქანების ალბათ დაახლოებით 5% გადის. ჩემი ვარაუდით, ხო? ანუ ამას გულისხმობ, რომ უფრო ნაკლებად, ასე ვთქვათ, ნაკლებად მოიხმარენ მანქანებს ისე, როგორც სიტყვაზე შეიძლება მოიხმარდე მე ან ნებისმიერი სხვა ავტომოყვარული. შესაბამისად, რაც შეეხება ამ მანქანის კონკრეტულად გადაცემათა კოლოფს, ანუ 8HP 45-ია ჩემთან, ამაში ამ ზეთმა, ზუსტად ამ ზეთმა გაიარა 50000 კილომეტრი მოკლედ ყოლაში და შიმშილში რა. 50000 კილომეტრი გაიარა სრულიად ტექნიკურად, სრულიად იდეალურ მდგომარეობაში არის ამ პერიოდამდე იყო, ყოველ შემთხვევაში გადაცემათა კოლოფი. ეხაც უბრალოდ ცოტა მოთხოვნა გამეზარდა, რაც შეეხება უშუალოდ ესე იგი გადაცემათა კოლოფის, ანუ მაღალ ტემპერატურაზე მუშაობის დროს ზეთის, ასე ვთქვათ, კონკრეტულ თვისებებთან დაკავშირებით და ზეთი, რომელსაც დღეს ჩვენ ჩავასხავთ, იქნება AMSOIL-ის, ლამაზად რო გამოჩნდეს, AMSOIL-ის ATF-ი signature ვერსია. ხო, ამ ზეთზე, მოკლედ, რაც შეიძლება, რომ შედარებით სპეციფიკაციებთან დაკავშირებით გითხრათ. ეს არის იდეაში ზეთი, რომელიც უნდა ჩაასხა, როდესაც ჩემი მანქანა არის 500+ ცხენზე. ესეთი პატარა რაღაც შემილია დავამატო იმას, რომ სტანდარტული ზეთი უბრალოდ აღარ გმარა ხოლმე ხშირ შემთხვევაში. მანქანის, ასე ვთქვათ, მაღალი ბრუნვის დროს, ჩქარა სიარულის დროს იგი არ კარგავს თავის თვისებებს. ეს არის ყველაზე დიდი პლუსი, რის გამოც ეს ზეთი ავირჩიე და სხვათა შორის მაგ პერიოდშიც კი, როდესაც გაზგაყრილი მიდიხარ, მოკლედ არანორმალურად, მაშინაც კი იცავს. ესე გვეუბნებიან და, რა თქმა უნდა, პირველად ტესტავ, მაგრამ როგორც ვიცი, სხვების გამოცდილებიდან ამ ზეთმა პრინციპში გაუძლო ძალიან ბევრ სპორტულ წნეხს, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ მას აქვს მაღალი თერმული სტაბილურობა, რაც ნიშნავს, რომ ის არ კარგავს ამ ინტენსიურ წნევისა და ტემპერატურის პირობებშიც, ასე ვთქვათ, მის თვისებებს. მოკლედ, სულ ეს იყო ამ ეტაპზე. ესე იგი, განვიხილეთ ვალოლაინის გადაცემათა კოლოფის ზეთი, რომელიც ძალიან კარგი ზეთი არის ჩემი გამოცდილებით და ძალიან ბევრისთვის არის ეს ზეთი საკმარისი. მე ვფიქრობ 80% ავტომობილებისთვის სრულიად საკმარისი არის. მე რაც შეეხება ავტომატური ზეთს, ტრანსმისიის, უბრალოდ ავტომატური ავტომატური გადაცემათა კოლოფის ზეთს, მოკლედ AMSOIL-ის ATF-ს, signatures, ამას ვასხავთ ახლა ამ პერიოდში და როგორც ყოველთვის 0.40 ვასხავთ, ეს არის ჩემი საყვარელი ზეთი, მოკლედ რა. არც ერთ ბრენდს არ ვადარებ. უბრალოდ ჩემი საყვარელი ზეთია და უბრალოდ ჩემი რეკომენდირებადი ზეთია და დანარჩენს უკვე დანარჩენი არჩევანი თქვენზეა, მოკლედ რა. და ერთი საკითხი, თუ თქვენ გაქვთ გამოცდილება სხვადასხვა ზეთებთან, განსაკუთრებით დატუნინგებულ მანქანებში, გამიზიარეთ კომენტარებში, ასევე თუ დაგაინტერესებთ კონკრეტული ბრენდების შედარება ან ტესტირება რეალურ პირობებში, დარჩით ჩვენი არქის გამომწერად, თუ არ გაქვთ გამოწერილი, გამოიწერეთ და საინტერესო თემებს შევეხებით მომავალშიც. დროებით. ესეთი მდგომარეობა გვაქვს ფილტრში. აქ ერთი შეხედვით ვერც ვერაფერს გავიგებთ, მაგრამ შვიდობა. გადავაწერთ ახალ პროგრამას და ნახოთ რა იქნება. მოკლედ ყველაფერი მზად არის. გადავრთოთ მეორე მეპზე, ჯერ ნახოთ სუპერზე რა იქნება.
მოკლედ დღეს გამოვედით, აი ამ ჩვენ 440 ვაცოცხლებთ, დიდი ხანი აქ აღარ ჩაწერილა და ჩასხმულა მაიმუნობები, ჩემი 235, გოგას 240. ნახოთ. გოგა პრინციპში არაფერს არ აპირებს და ჩვენი ZX-10R Kawasaki. აი ამ ბიჭს ვაცოცხლებთ მოკლედ რა. ამის ხო არ აფუჭებთ. ესეც ჩვენი ჟინვალ ჰესი. ამაზე ადგილია. ამოვისეირნე ცოტა ხანი. და აქედან მივდივართ მერე თიანეთი, ახმეტა, თელავი, გურჯაანი. აი ესეთი ტურები გვაქვს ხოლმე რა. უფრო სეირნობას დავარქმევდი. ანტისტრესი. ეს კი გზად ფუძნარის ღვთისმშობლის ტაძარი, ლამაზესი. ძალიან ლამაზ გარემოში. გზაზევია. ჟინვალიდან რო გადმოუხვევთ თიანეთისკენ, გზაზე არის ესეთი ულამაზესი ტაძარი. შემდეგი გაჩერება ულამაზეს ადგილას გრემში. ისევ ტახეთში ვართ. ამაზე ადგილია რესტავრაცია მიმდინარეობს ამ ეკლესიის